თბილისის მერობის კანდიდატი დღეს ერთ-ერთ ბენზინ გასამართ სადგურზე იმყოფებოდა. ნიკა მელიამ ბოლო პერიოდში საწვავზე ფასების მატების ტენდენციაზე გაამახვილა ყურადღება და განმარტა, რომ მისი გამარჯვების შემთხვევაში აქციზის გადასახადი ნავთობსა და გაზზე გაუქმდება, რაც ბენზინს 25 თეთრით, გაზს კი 8 თეთრით გააიაფებს. სამწუხაროდ ნაცვლად იმისა, რომ საწვავის ფასი ლარით გაიაფებული იყო, ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ ლარით გაძვირდება. დღითი დღე იზრდება, სულ რამდენიმე დღის წინ 5 თეთრით გაიზარდა საწვავის ფასი ყველა საწვავის ფასზე და მნიშვნელოვანი არის, რომ ის ნაბიჯი გადაიდგას, რომელზეც ჩვენ უკვე თვეები ვსაუბრობთ. ანუ საწვავი აქციზის გადასახადისგან გათავისუფლდეს, რაც 25 თეთრით შეამცირებს საწვავის ფასს და ეს ყველაფერი გამოიწვევს მხოლოდ 180 მილიონის არ შესვლას სახელმწიფო ხაზინაში. მაშინ, როდესაც მხოლოდ პრემიებზე და ბიუროკრატიული აპარატის ზრდაზე კიდევ ერთად არის ის რამდენი თანხა დაიხარჯა 128 მილიონი მხოლოდ პრემიაზე, ხო? სავსებით შესაძლებელი არის იმ ნაბიჯის გადადგმა, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ და ჩემი გამარჯვების შემთხვევაში აუცილებლად დავარწმუნებ ცენტრალურ ხელისუფლებას ამ ნაბიჯის გადადგმის ისტორიაში. და მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკური ოპონენტების დევნაცა და დაჭერის ნაცვლად ფასები დაიჭინონ. ფასები, რომელიც დღითი დღე კიდევ ერთხელ ამბობ, სამწუხაროდ იზრდება და იზრდება. ძალიან ცუდი მდგომარეობა ფასებთან დაკავშირებით. ყველანაირად უკან მიდის. ჩემი საქმეც, ჩემნაირად ძალიან ბევრია.